სიზულვილით სავსე კაცებს ოთხ შაბათს მრავლად ნახავდით მტკვრის მარცხენა სანაპიროზე, ვახუშტის ხიდის ქვეშ. აპროტესტებდნენ თბილისი პრაიდის გახსნას, რომელიც დოკუმენტური ფილმის ღირსების მარშის ჩვენებით დაიწყო. გახსნას დიპლომატები, პოლიტიკოსები, სამოქალაქო აქტივისტები ესწრებოდნენ. კლუბ ხიდის გარეთ კი ბევრი პოლიცია და რამდენიმე ათეული ჰომოფობი ესროდა ქვებსა და კვერცხებს. ფილმის ჩვენებაზე მისულებს. შეურაცხყოფდნენ ჟურნალისტებსა და სამართალდამცველებს. სიძულვილით სავსე ადამიანებს, სხვისი გადაადგილების შეზღუდვის მოტივით ქუჩაში გამოსულს, კიდევ ნახავთ 5 ივლისს, როდესაც რუსთაველის გამზირზე პრაიდის დასკვნითი დღე ღირსების მარში უნდა გაიმართოს. სიძულვილით სავსე ადამიანები ცდილობენ დააორგანიზონ აგრესიული ადამიანები, რომ ამ ფორმით მათი ძალით გადაკეტონ რუსთაველის გამზირი. რთული დღე იქნება პოლიციისთვის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი სახელმწიფოსთვის. ღირსების კვირეულს წინ უსწრებდა დედაქალაქის მერისა და მართველი პარტიის თავმჯდომარის მშიშარა განცხადებები. ან უფრო პოლიტიკური ქულების დასაწერად გაჟღერებული მშიშარა განცხადებები, რომ მსჯობს მარში არ გაიმართოს, მსჯობს სოლიდარობის აქციამ რუსთაველზე არ ჩაიაროს და ასე შემდეგ. რთული და საპასუხისმგებლო დღე უდგას წინ ძალოვან უწყებას. დაიცვას უმთავრესი კონსტიტუციით დაცული უფლება, დაიცვას სახელმწიფო და არა სიძულვილით მოტივირებული ძალადობა. ტელეკომპანია ფორმულა, გადაცემა შაბათის ფორმულას გუნდი, ემიჯნება ყოველგვარ სიძულვილსა და ჰომოფობიას. ამიტომ ამ რეპორტაჟში ვერცერთი ჰომოფობის ხმას ვერ გაიგებთ. რას ამბობს ჰომოფობი შაბათის ფორმულასთვის უმნიშვნელოა? კითხვები დავუსვით, მაგრამ სიძულვილის ტირაჟირების გამო ამ განცხადების გასაჯაროებაზე უარს ვამბობთ. სიძულვილის ხმა არ უნდა ისმოდეს. ამ განცხადებებით დაიწყეს, თუმცა შემდეგ კიდევ უფრო მეტის უფლება მისცეს თავს. ხმაურის, ლანძღვის, საგნების სროლის და ფიზიკური ანგარიშწორების ფონზე, ძალადობის და ზიზღის თანხლებით, პრაიდის პირველმა დღემ მშვიდად ჩაიარა. სამწუხაროდ, მშვიდობაში მხოლოდ ის მოიაზრება, რომ ფიზიკურად არავინ დაშავებულა. ადამიანი მოვიდა და მის მიმართ შეურაცხყოფელი სიტყვები ის. პირველ ივლისს ლგბტკ თემის წევრების ფილმის ჩვენება კერძო სივრცეში მიმდინარეობდა. მალე ეს ჰომოფობიურმა ჯგუფებმა შეიტყვეს და ადგილზე შეკრება დაიწყეს. ჰომოფობიური ჯგუფების მხრიდან არაერთგზის ადგილი ჰქონდა ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას ჟურნალისტებსა და პოლიციელებზე, თუმცა პოლიცია მათ დაკავებას ერიდებოდა. ადგილზე მისულმა პოლიციის უფროსმა ვაჟა სირაძემ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებაზე ილაპარაკა. ის დაავიწყდა, რომ სიძულვილის ტირაჟირება დაუშვებელია. მოუწოდეთ ყველას, დაემორჩილო პოლიციის კანონები მოთხოვნას, არ დაარღვიო კანონი, ყველასა სიტყვის და გამოხატვის უფლება, როგორც ერთ ასევე მეორე მხარეს. არსებობს კი მეორე მხარე და ჯდება ამ ადამიანების ქმედებების სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებაში? არაერთხელ გვინახავს მხოლოდ ხმამაღალი საუბრის გამო დაკავებული აქტივისტები, თუმცა ამ შემთხვევაში არავინ დაუკავებია. საღამოს საათებში, როდესაც კინოჩვენებას დიდი ბრიტანეთის, საფრანგეთის, ჩეხეთის, ნიდერლანდების და ისრაელის ელჩები არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ქართველ პოლიტიკოსებთან ერთად შეუერთდნენ, სიტუაცია კიდევ უფრო დაიძაბა. ელჩებს, ისევე როგორც ყველა იქ მისულ ადამიანს, ტერიტორიაზე შესვლა და მისი დატოვება პოლიციის კორდონების საშუალებით, ხმაურის და შეურაცხყოფის ფონზე მოუწიათ. ისევ არც ერთი დაკავებული. გასული წლების გათვალისწინებით იდგებოდა თუ არა პოლიცია იმ საღამოს ადამიანების ჯანმრთელობის სადარაჯოზე, რომ არა ამდენი რანგით მაღალი სტუმარი. პარალელურად, შიდა სივრცეში ღონისძიება მშვიდად ჩაიარა.
ისაუბრეს უყურეს ფილმს და კმაყოფილნი დარჩნენ როგორც ღონისძიებით, ისე პოლიციის არასაკმარისი, მაგრამ წინა წლებთან შედარებით უკეთესი მოქმედებებით. 2013 წლის 17 მაისის შემდეგ ის დასკვნა კი არ გამოვიტანეთ, რომ სახელმწიფომ უზრუნველყოს მყარად გამოსვლის უფლება, ხო? არამედ ყვითელი ავტობუსები შემოვიდა, ხო? ანუ შეტრიალდა სიტუაცია, თითქოს გასაქცევი აქვთ ამ ჯგუფებს. საქართველოში არის დემოკრატია, ისე როგორც ისრაელში და მსოფლიოს უმეტეს ქვეყანაში. ასე რომ პოლიტიკოსებს შეუძლიათ თქვან ის, რაც უნდათ. თუმცა მნიშვნელოვანი არის, როგორ იმოქმედებენ სახელმწიფო ინსტიტუტები. მე მიხარია, რადგან ვნახე პოლიციის მასიური მობილიზაცია და ამის შედეგია, რომ კინოჩვენება მშვიდვით არებაში ჩაიარა. ვინ უფრო საშიშია საზოგადოებისთვის? თემის წარმომადგენლები თუ ჰომოფობები? რას ამბობენ და რისი ეშინიათ სინამდვილეში? ეროვნული მოტივებით, სხვების სექსუალობის სადარაჯოზე მდგარ ქართველებს. ვარეს ეი პორნოს ეხება მხოლოდ თუ ზოგადად. იმ დღეს იქ მისულმა თითეულმა ადამიანმა იგივე გამოსცადა თავის თავზე, რასაც საქართველოში ადამიანები ყოველდღიურ ცხოვრებაში თავიანთ ყველა ნაბიჯზე აწყდებიან. განსხვავება იყო მხოლოდ ის, რომ პოლიცია მათ ყოველდღე არიცავს. ნაგავი რო გადაყარო, უნდა იყოს ღამე. სიგარეტი რო იყიდო, უნდა სადღაც 10 წუთი მაღაზიის გარეთ იდგე და დააკვირდე. შეგინდა რა სიტუაცია და მე შეხვიდე. ზაღლი რო გაასეირნო, უნდა გაასეირნო რაღაც ისეთ დროს, სანამ ხალხი გაიღვიძებს და გარეთ გამო. რამდენი წელია მე არც კინოში ვყოფილვარ, არც თეატრში ვყოფილვარ, არც პარკში, არც ფესტივალზე, საერთოდ არსად. პოლიციელის კეთილნებაზეა დამოკიდებული. ყოფილა შემთხვევები, რომ საერთოდ დღემდე თაროზე და სვანდავი ტრანსგენდერი ქალის საქმე, მაგრამ არიან ისეთი პოლიციელებიც, რომლებიც აი ძალიან გულთან ახლოს მიაქვთ. წინ 5 ივლისია, ღირსების მარში, პრაიდის კვირეულის დასკვნითი ღონისძიება. ამ დღესაც იდგება თუ არა პოლიცია ნახევრად მოწოდების სიმაღლეზე და დაიცავს თუ არა მოქალაქეებს უცხოელი დიპლომატების ადგილზე ყოფნის გარეშე. 5 ივლისს სახელმწიფოს კიდევ ერთი შანსი ექნება. გასცეს თავარ კითხვას პასუხი. ვართ ჩვენ სახელმწიფო თუ არა? პროიდმა თქვა, რომ ჩვენ სხვაში გვაღიზიანებს ჩვენი თავი.